ამ სახლში გაძლევა აღარ შეიძლება. Magerovet fools da okros ob sagori da okhra mola mikel gabrieli da zagrcheba okhra madlikeni skvasmi etsi tudi besi puli chavis tudi soblis tu mari khar sen ze dit khan so sklov skvavi darararararara taradira darara taradira darara isal darara obi pulsatse kideba dagangeba dagzis Roze arta magere Razi gagzda sakharji Es khovreva kibe aris Zogi adis, zogi chadis Zama vichevshi droz tareba Zama liya gulis dardis Daradira dararai, daradira dararai Naradira dararai taradira პირველი შეხვედრა მაყურებელთან მანჯ თეატრთან არის დაკავშირებული იმდრო რომ მე ფეხ თეატრში ავიდგი ხოდა ეს არ ვიცი ახლა რამდენად ის არის მაგრამ მაინც პირველი შეხვედრა მაყურებელთან ჩემი მოხდა სოხუმში მე რომ დაამთავრე თეატრალური ინსტიტუტი ორი სპექტაკლით, საკურსო სპექტაკლებით, მეოთხე კურსის ორი საკურსო სპექტაკლებით თელი ჯგუფი გავიდა სამუშაოდ სოხუმის თეატრში. აი რაღაც თაობათა ცვლა იყო მაშინ. მაშინ ოთარ გობერიძე, ზურაბ ლაფერაძე, სალომე ყანჩელი, ბუხუტი ზაქარიაძე, ეგენი სოხუმის თეატრის მსახიობები იყვნენ. ეგენი წამოვიდნენ სოხუმიდან და ჩვენ ჩავედით. ბორიაცი ფურია იყო ჩემთან ერთად. მთელი ჯგუფი რა თითქმის ელდარ სახლუს შვილი, თინა ელბაქიძე და რადიოში მუშაობს დიქტორიან შემორჩა ჩვენი თაობიდან. და ეს ჩავედით და აი იქ ჩავიტანეთ ჩვენი საკურსო ნამუშევრები და უკვე გადიოდა როგორც სპექტაკლი სოხუმის თეატრში. მე ახლა ორი სეზონი ვიყავი მეტი არა. და გადმოვედი ისევ მარჯანიშვილის თეატრში. აი აქ ცოტა დამიგვიანდა. იმიტომ რომ კარგა ხანს ვიყავი ხმალი და შუბი მეჭირა ხელში უსიტყვო როლებზე. და სულ რომ მეკითხებიან ხოლმე, სულ ეუბნები, რომ ცოტა გვიან ავიდგი მეთქი ფეხი და არ მომივიდა ისე მეთქი, რომ მოჩქარეს მოგვიანდეს და ვინც ჩქარა დაიწყო, რა ვიცი, გაქრა სცენიდან, ეკრანიდან და ვერავას ნელ-ნელა შევყევი და შემოვრჩიამ სიბერემდე. მე უკვე მარჯანიშვილის თეატრში პირველი ჩემი როლი და ესეთი აი რომ მივხვდი რომ ტას უკრავს ხალხი და რაღაც მოეწონა, ეს მკვდრის მზე იყო ასეთი სპექტაკლი იყო შატბერაშვილის პიესა არჩილ ჩხარტიშვილმა დადგა. და რაღაცაც გიჟების თამაშით დაიწყე პირველად. ეს ცოტა სოფელში მოსულელობა ჩემი რო არიან ესეთ როლს თამაშობდი და აი ეგ იყო მე ჩემს აზრით პირველი წარმატება და პირველი აი სიამოვნება, რასაც ქვია მაყურებლის ოვაცია და სიხარული. მერე ნელ-ნელა ინო შემოემატა ჩემ ცხოვრებას, შემოქმედებით ცხოვრებას სპექტაკლები და ყველაზე ნაყოფიერი მე ასე ვფიქრობ მუშაობა რაც ეხებოდა რუსთავის თეატრს. ბატონო მიტოა, თუ დრო გაქვს ჩვენთან მოგძანდით რა. ნუ კარები თუ არ გამიგეთ როგორ მოვიდე ბატონო. ეს ის გაახსენდა ბატონო. აი არძია, ხელი ჩვენი ცხოვრება გეძახით. და
გამარჯობა. დრო თუ გააქვს უკაცო? Ну дромак, бавши რომ დაიძინებს дромак. მე შეგეძლოა თბილი ლოგინი მელოდება. სატყალი გოგო, სატყალი. ერა სუფრა გაგიმართო ბიო. ეი, ტიტი, აბა. დრო თუ გააქვს უკაცო? Ну дромак, აბარა თავში ციფას იყრია. სადღეგრძე ლოგ მითხარით ბატონო, სადღეგრძე. აი, ეს გვეთდი სტახას. მე ძილ უთქმე. ერმეთმე. ამალე სახლა, ატალი, ატალი და საერთოდ. სადღეგრძელო? ვითხარ ბატონო? გეთქვი. გაგიმარჯოთ, გაცოცხლოთ და გადღეგრძელო. ეხლა ზოგიერთსა ეთყობა ჩემი ნათქვამ ჭკუაში არ უჭდება და მოდი დავლევ და. აი, ერთა ბატონო, გეთქვა. მიიტვა მეთქი გოგო, რითვე დაიწყე. მიიტვა, მოდი. მოდი, აქ შურავი. მიიტვა. ა? აი, ადღეგრძელე ჩვენია. დღეს მისი დაბადების დღეა. გაუმართვი. ა მაწყენინეთ და ეგარი. ო? მე წელი მომემატადან ეტარი თქვენ რა გაწყენინეთ? რა გაწყენინეთ ბატონო? მიწვა ბო. რა და უნდა გეთქვათ, გასო? როგორ სტუმარი ვიცი და მასპინძელი რა. რაღაცას ეხლა როგორ გასო? ქართველები არა ვარ, ა? აი რა გინდათ რა, რა წეჭი, და რაფერი არ ეშლება. გაგიმარჯოს. შეთვალო პატიოსანო. შროშანო აყვავებულო და ბაღო დაუკრეფაო. აი შენი პროფესორი გეტყო და ასეთ სადღეგრძელოს არ გინდა? რა გაგათავებს ეს კაცი არის? აცი არ ძულად გასაწყვეტი. ხალი დაანახე თუ არა მუნჯი ოქროპირად გადაიქცევა. რათა გასაწყვეტი კაცო? თუ სიმართლე გინდათ, მაშინ ისევ თქვენ აყოფილხართ. ჯადო თქვენ აქ ქონია და თილისმა. აა მერა, მე ერთი თიხის გამომწვარი ქვევრი ვარ. რა ცეცხლსა და მდუღარესაც ჩამასხამთ, იმასა მოვატუხტუხე. ამეჩებს ანგელოზების ფთებს ვერ გამოვაბა, მაგრამ არც ანგელოზისათვის ფთა არ მომიტებია. დაგიმარჯოს. შენსა და შენს ნებაღესაც. მადლობთ. შენცა და შენს მიალოესაც. მადლობთ. შენცა და აი შენ ახომ ოქრო ხარ არა? რა? ო. შენცა და შენს ოქრო კედელსაც. მადლობთ. მოგდანი, მოგდანი, ბატონო, დავდანი. დავდანი. რა გული გამიხეთეთ კაცო რა? ეხლა თქვენი ნება თუ იქნება, მოდი ერთ კიდევ გეტყვით. ა? ძალიან. აუ, ჭკვიან კაცს უთქვამს. ბრძენსა. ხო. შეირთავ ინანეფო. არ შეირთავ და მაინც ინანეფო. კომარინებებს ეგ თქვენი ბრძენი და ლაღბობას ცოტა ხარ მოუკლებს. ეკა. ძალიან ხო, ცოტა ხანს გაჩერდი. მაცა ცოტა ცუდად არაფერს არ აქვს. არა, რატომ თქვიცი? ეგო, ჩვენც ვიცითო, ის ბრძენიც ვიცითო. კი, შემამაცხონებულოთ ვიცი შენიც, აბა მე რა თავში ლოდის ცემა ვიცი, მაგრამ მე ის მინდოდა მეთქვა რომ ამ შეირთავ არინანე. არ შეირთავ და ინანე. ო. მეოცე საუკუნის დიოგენი. კარგი. მაშინ როგორც არის ეიყოს, აი თქვენ სიტყვაზე იყოს. ძირფასო მიჯა. არა, მიჯა არა, მიტუა, მიტუა. ძირფასო მიტინკა. მიტინკა. მიტუშენკა. მაგრამ ჩემი ნათქვამი არ გჩემს სიტყვაზე. აცადეთ ახლა ნუ დააბნებ რა მივიდა. ნუ გიშინია, ეს მაინც არ დაიბნევა. არა, კაცო, არა. აი მე იმას ვამბობდი. აი როგორაც იმ ბრძენმას თქვა რა? როგორაო? შეირთავო. შეირთავო? ხო. ხო. შეირთავო ინანებ. არ შეირთავო მაინც ინანებ. თუ მაინცა და მაინც უნდა ინანებ. შენ წადეკი და შეირთე. როგორა? ბარეგამ შეირთო არა ჯობია? ვითომ რატომაო ბატონო ბრძენთა? ვიმიტო მაგაცვე რომ თუ მაინცა და მაინც უნდა ინანო. ხო. შენ სადეკი და შეიძლება? არა. ნუ
არა, თუ მაინც და მაინც უნდა ვიდანო. რაცალა მაგა. არა, მე არ მესმის რისთვის ავიტკიო თავი. თავი ავიტკიო. იახდია. და თავის ატკივება კი არა. როგორ ვერ გამიგეთ, თქვენ ფრესკის ანგელოზებო თქვენა. თუ მაინცა და მაინც უნდა ინანო, კაცო. შენც ადეკი და შენ, კაცო. აი, იმდენ თაფლსა და ბადაქსა, იმდენ ციურ მანანასა და ედემის ბახს მაინც გამორჩებით ადამიანი. რაბა რა ვიცი, თქვენაირი მეცნიერი ხალხი ამბობს, რომ მეტი არ არის. საიქიო არ არის, იქაურობის იმედი ნუ გექნება თორა. ماش აღარც ატკინდათ ნახოთ 64-ე. გოგო ემო ეკადი პატიონსანია. არ მოინდომებს, არ იკადრებს, თუ არა ექსივებს გვაცუნებს. გოგო ემო. არა, მე თვითონ მე აქეთ თქვენი პირი ბინასაძებარი აღარ მექნება. ყვილი არო გასო. თქვენ მაგას სულ გადარევთ, ხოიცით? თქვენ არ გადაგბრებდეს თუ არა. მაგრამ მიდუა. დიახ. მოდი, აი ეს ხალი დაგილოცეთ, თამადა, თქვენ არ გიძღიგძელებიათ. ეს გოგო რა მაცუნც რუკანე და ვიცოდე. და საერთოდ სულ დაკარგეთ თავმოყარეობა. აა შენა, თქვენა. უა, ჩემგან კი არა. ბრძენთა ბრძენისგან არ გესავლებათა, ბაღ მერც მოუწია თავზე საყრელათა. კუა თვალმარგალიტია. ფირუზია, ლალი და ზურმუხტია. და ყველაფერი ეს ხომ ნანატრია რა, ქალი სამკაულად. მაგრამ აკლემის ტვირთი და საპალნე მეტის მეტია ნაზ ხელის გულზე სატარებელ ქალისთვია. ქალის ხელით არ დამხუჭოდეს თვალები სიკვდილის წინა და ქალის ცრემლი არ მღირსებოდეს ისე მოვეთიბო მიქელ გაბრიელსა. აკლემის საპალნე თვალმარგალიტი მეტის მეტია. მეტის მეტია ისე ქალის სიყვარულში შველა ქონდეს მიტუას. სანამდე გაიხსნებოდა თეატრი, რომ ყველა ჩვენთანგანს ვერ გაგვარჩევდით. სცენის მუშა რომელი იყო, მსახიობი რომელი იყო. ა ვერ გაიგეს ხალხმა, ვინ ჩამოვიდნენ სცენის მუშები ჩამოვიდნენ და თეატრი უნდა გააკეთონ თუ რა ხდება. იქაური ხალხი რო ვიყურებდა. და ჩვენ მუშაობდით თვითონ გავხსენით თეატრი და ორ წელიწადში უკვე მოსკოვში გასტროლებზე წავედით და დიდი წარმატება ჰქონდა გასტროლებს. მე ისე დაუბრუნდით მშობლიურ პერას, რასაც ქვია მარჯანიშვილის თეატრი. ახლა მე არ ამგონია რომ ჩვენ საქართველოდან არასად არ გავცეულვართ და ერთი სასკეთო საქმე გავაკეთეთ. რუსთავში თეატრი არ იყო და დაფუძნდა შესანიშნავი თეატრი, რასაც დიდი წარმატებით მუშაობს და ჩვენი მეგობრები ბევრი არიან დარჩენენ იქა და ახალი ბევრი შეემატა და დარჩა და დარჩა თეატრი. მე უმადღეგზელებ მიტუა. უკვე გვიანაა და დასვენებამდე. შენ ჩემი სულ განათლებული ცოლის ნაირო შენა. ყველასი ვთქვი და ახლა შენი რო არა ვთქვა, აკაო და ა უთქმელსა 1000 კუდს გამოაბამე. ნათქვამსა რაც არ უნდა იყოს, მაინც ერთი კუდი ექნება. მართლა შენი ჭირიმეო, არა? მეც მართლა შენი ჭირიმე. ხომ გესმით არა? ხომ გესმით? ეხლა იკითხავთ რომ რათო? იმიტომ რომ მე შენზე და სულ სხვა გეზი მაქვს. აუ და ახლა ჩემთან რა? ყური უგდე და გედვის. რათა და სიალალითა, გოგო, სიალალით. ეს ხოვრება ვირის საპალნეა. მე ამ საპალნესა ხან აღმართზე მივათრევ, ხან დაღმართზე. ხან ტალახში ვეფლობი, ხანაც შარაზე მივთოხარი. ანაც რო გამიჭირდა ჩოქში წქედი. ზურგი რომ გადამეღლი და ჭვილი ვიჭრდილი. ჩემი ნაოფლარი რომ სხვა მოძოვა და კუჭი გამიხმა. სხვისი ბოსტნის ღობის ზირში რომ მაღალი ბალახი დავინახე, პირი გადაუწი. შენ არ ჩემი ხარ გაძო, თუ სულ კრიჭაში ჩამიდექი, ისედაც მწარე წუთი სოფელსა სულ გამიმწარე. შენი სიალალით არა? მე რომ მიტვა ვარ და წელმოთრეული ჭრილში ვიცვენებ, შენ უდაბნოდ მოგაჩვენებ.
არ ჩვენ გაგიხეთ კან გულსა და მე ჩემს ცხოვრებას სულ სიამტყვილობაში გავატარე. გაგიმარჯოს. შენთან ერთად კიდევა მეცა. მერთო, შენ აუხდინე ახლანდელი ფიქრები მიტოასა. რაღაც ერთად იღებდნენ ერთად არ. დასვენება მინდა ვაგრიან მითხარიგა. ოდა მეც ვიფიქრე რომ რა კიეგრია, მოდი ერთად ვიყოთ მე. რა მოდის რომ ჩვენ თას მაინც დინელი გირჩევნია. მაინც გული დაგწვიდეთ ბატონო მიტო. შიშველ კლავებზე. აბა რას გეტყვით ცი? მოდი, ყველა ხომ თავისთვისა და მოდი მეც ჩემთვის. შენ ჩემო ღმერთო, ჩემო სიცოცხლე, ვისთვის დაგხტობე, რად მიგვატოვე შენ ჩემო ღმერთო. აი ეხლა ხომ გარეთა ბნელა. ბნელა და ვარსკვლავები კაშკაშებს. ხელი რომ არ მიმიჭდება, ხომ არ უნდა თქვათ? ბედური მიტოა თავში ვერ იყურება. ხელი არ მიმიჭდება თორე. დიდი მადლობა თქვენა და თქვენი ჭირი თქვენზე დარდი ძილგატეხი. მაშინ მთელი მითქმა-მოთქმა იყო, რომ დიდი ჩხუბი მოხდა და დახოცეს ერთმანეთში. რა თქმა უნდა, ეს ასე არ იყო. იცით როგორ იყო? ჩვენ რომ მივედით, ჩვენ დაგხვდა უნიჭიერესი თაობა. ეხლა იმათ გვერდში ძალიან ძნელი იყო, იცი, ამის გაკეთება. ვასო, ნუ ვერიკო და სესილია, ნუ ქალები მედეა ჯაფარიძე და ახლა არ მინდას ყველა ჩამოთვალო. აი ვინც კი იყო ვასო, ჟორა შაგულიძე, ჟოსოლიანი, პანტალიანი, აი რას გიჟები რა მოგლეთ რა ვთქვათ. ეხლა ამას ხო არ ეტყვი უკან დადექიო, ვერ ეტყვი. თანაც გავიზარდეთ ამათ შემოქმედებაზე და აი ის პერიოდიც, რომელიც იმათთან ერთად გავატარეთ, ეგ იყო დიდი სკოლა ჩვენთვის. ეს ხალხი იყო და ამათთან ერთად უყურებდით და აი და მომ რაღაცა დროც დადგა და უკვე ჩვენი რაღაც უნდა გვეთქვა, მაგრამ ახლა ვერიკო ანჯაფარიძის უკან გადადექი და მე უნდა რაღაც სათქმელი იყო რა, ძალიან ძნელი სათქმელი იყო. აი იქ პოტენციაში კიდევ იყო ის, რომ ამათ თავიანთი სიტყვა უნდა ეთქვათ. ასე რომ აი როგორც ფუტკარი ხო იცი, რომ მომრავლდება და ერთინა გამოვიდეს იმ ოჯახიდან და ცალკე თავისი ოჯახი უნდა შექმნა. ხო არ ეგრე არა? აბა ისე ფუტკარი ვერ გამრავლდება. აი ესეთი რაღაცა მოხდა. მერე ხო ატყდა მთელი ამბები და ჩვენ რო ჩვენი სიტყვა ვთქვით და უკვე დადგა ის დრო. აი მე არ მეგონა რომ ეს დამიდგებოდა ის დრო, რომ დაუშვათ არაკაც ახლა მე ვითამაშებ თუ არ ვითამაშებ რა, სცენაზე მინდოდა ხო ყოფნა, ახლა ზოგჯერ სპექტაკლის ნახვაც არ მინდა ხოლმე. ასაკი მოდის 70 წლის ხდებით, სად 40-50 წლის, 30 წლის კაცი მთელი ენერგია აქ კიდე დახარჯო და გააკეთო რამე, სად ახლა როცა ასაკში ვარ, ყველაფერს თავის დრო აქვს. ისინიც უკვე მოდით აქვე, ახლა მოდით რა ითამაშეთ თქვენო. აი ამ მდგომარეობაში იყვნენ ახლა რასაც ყვები მე და ეგ მაგან გამოიწვია ჩვენი უკან მობრუნება, იმიტომ რომ აქ გაიზარდეთო თქვენო და კეთილი ინებით მობძან. ხო არ მოხდებოდა ხა ჩხუბი და უბედურები და თავპირისწრა დაგვეწყვეთ მე ესე წამოსული გავით, ეგ ხო არ მოხდებოდა რა. აი ესეთი გაყოფა მოხდა მაშინ დასის და წამოვედ რუსთავში და გავხსენოთ თეატრი და ძალიან ბევრი სიკეთე მარტო მე კი არა, ეს მე ჩემ თავზე ვილაპარაკობა, სხვის მაგვირად არ მინდა ვილაპარაკო, მაგრამ ბევრისთვის ძალიან დიდი წარმატება მოიტანა რუსთავმა. აი რუსთავის 9 წელიწად, ჩვენ 9 წელი ვიყავით. მე
სკოლის ასაკიდან მიჩვეული ვიყავი დილით სასულას და უკან წამოსულას მაგრამ მერე უკვე დილით ჩავიდოდით რეპეტიციაზე ხო რუსთავში მერე წავიდოდით შუადღეზე თბილისში არ გვეზარებოდა იქ დარჩენა საშიში იყო იმიტომ რომ იქ მასპინძლები რამ თუ საღამო სპექტაკლი ქონდა ვერ დარჩებოდი იმიტომ რომ ამ ხიფათს არ გადაეყარდა მერე ისე საღამოს ჩავდიოდით ისე დღეში ორჯერ მიდიოდით მოდიოდით პირველ პერიოდში ცოტა ენთუზიაზმი და მერე ცოტა გაჭირდა მერე შევეჩვიეთ და მერე უკვე აღარ ძვირდი აუცილებლობაც კი იყო იმიტომ რომ ავტობუსში ხან რეპეტიციები ქონდა ხოლმე და ხან რა ვიცი 1000 რაღაცე იადვილებ კაცი შენ თვითონ იმსუბუქებ შენ ცხოვრებას და შევძელით ეგა და ასე აი ამან გამოიწვია ჩვენი რუსთავში ჩამოსვლა კარგი პერიოდი იყო მე მახსოვს რუსთავის თეატრიდან რუსთავის თეატრის გასტროლები მოსკოვში და შემდეგ ქონდა უნგრეთში ჩვენ დავდგით უნგრული კლასიკა ბანკბანი ასეთი ნაციონალური გმირი ყავდათ უნგრელებს ხო და ჩავიტანეთ ისეთი ამბავი იყო რომ მეტი რა შეიძლება იმიტომ რომ ქართული თეატრი ქართული კინო ჩვენ დასაბედნიეროთ ის ფენომენი იყო რომელიც დედამიწის ზურგზე სადაც გინდა წაგეღო და ვისთანაც გინდა მიგეტანა და ვისთვისაც გინდა გეჩვენებინა არ შეგცხვებოდა ჩემი პირველი გამოჩენა კინოში პატარა ეპიზოდები იყო ეს ალმანახი გაკეთდა მოკლემეტრაჟიანი ფილმების ეს იყო ჯილდო და მიხა ერთი გიორგი შენგელაიამ გადაიღო მეორე კოკოჩაშვილმა მერაბ კოკოჩაშვილმა და ორივე პატარა ეპიზოდები მქონდა ორივე ფილმში მე მახსოვს აი სულ პირველი მარჯანიშვილის თეატრის გვერდით საგიჟეთი იყო მაშინ სანაპიროზე და აი იქ საგიჟეთთან პატარა სარკმელი იყო ესეთი და რაღაცა რუსის ჯარისკაცს თამაშობდი თუ მეფის ჯარისკაცს რაღაც მახსოვს შაშხანა მიკავია შინელი მაცვია და ზივარ ახლა ამ პატარა ესეთი რკინის ბადით იყო რა სარკმელი იმის წინ და აქ მომზადება მიდის თელე ამბები გადაღება უნდა დაიწყოს ვიღაცა იქიდან ბიჭო მიხე და კაცი იყურება მიხვდი ახლა საგიჟეთია გიჟი ხო და რა იყო მომთქი სიგარეტი არა გაქვს რა მოსალ კი ადუ მივეცი მივაწოდე ახლა დაინახეს ჯგუფია ახლა გამნათებლები ის ანუ გიჟი იყურება იქიდან და დაუწყეს შენო მანდო ნაპოლეონი ხარ ხო იციან ხოლმე რომ მე ფერეკლე ვარ და მე გიჟებს აჩენი რააცები ხუმრობა დაუწყეს იმას და ისიც იქიდან ესევე ძალიან დაალაგებულად პასუხობს და რომ დამთავრდა ეს ამათი ისა და გიორგი მიყვირა რომ აბა გადაღება იწყება იქ ისიქი წავიდა და შენ რა ქვია ბიჭო მითხრა და გივი მეუთხარი გიჟანო მე აქ ჯარის გულისთვის ზივარო და მაგათს უყველას ვიცნობოდა რომ გამოვალ მაგათ ვაჩენე მე ნაპოლეონს ამი ტრადა სიცილი რა სიცინი არა არა მერე მიჭებს უთხარ თხილად ეყავით აქეთ აღარ გამოიარა ზუყველას გიცნობთ მე უთხარ ეგა თუ რა ჯარიდან უნდა რომ დაიძრინოს და იმიტომ ზის მეთქი მან და აი ესეთი კურიოზი დაიწყო ჩემი კინოში გადაღება მერე მოვიდა ლონდრე ეს ვინ მომძანებულა მომძანებულა შე ლონდრე შენა არ ხონია ბიჭო ასე ტიტელი კალა რომ დადიხარ რა ვქნა ბატონო ღარიბი ვარ გინდა სამუშაო მოგცე არ მინდა ბატონო არ ამჩალე რა ჩალი კიდია შო ხელო შენა განძრი ხელი და აი ფულსაც იშოვნი ფული არ მინდა ბატონო ეს ფასვეზი ხო ჩაკრა ერთი თავშია ესე მიდა წაბოდი მასკული არ გინდა რა ხუბრობა ყარებია მიყვარს ხანდახან ვერცოდი ხო მეც მიყვარს ხუმარ აღავდი აბა მასკული და ერთად ხუბრობა აი ეს ყველა ისე ხო და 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 თუ ამ ხის განმალობაში შე
ჩემ დაიმეგეთ ადეთი ქშა თუ მემეწყილოს რა ხელი ჩემი ქურდა შეგიდოს თანხმდა ჯანი გავარდე თანახმა ვარ გავერთობი მაინც საღამომდე ყველაფერი ბსადი დაიყოს დახერხი დაპოვი ყალა ბაზარი სიცილი დაიხოცა. რაც ფული ქონდა ეს გამხმარ ძროხაში მივაცემინა. სულელი ყოფილა. არა, რო ეთქვა ფული მაჩვენე, რა უნდა მეჩვენია. ე, ყველა მდიდარი სულელია. აგლა ბარაკს გირჩევნია, ცივი წყალი მოიტანო. მადლობელი ვარ, ცოტა გავგრინდი. შენის მითხარი თვალის ზომა თუ გაქვს? მე? აბა გამოიცა, რამდენი თითი ჩაედევა ამ გზარში? სამი. კარგად აფიქრე, ნუაჩქარდი. მაგ გზარში? ამაში. ას, რამდენი? სამი. რაც არ ამარა იმალები, შენ ხომ არ დაგეწეღენ? რაო, რა თქვი, რამდენიო? რამდენი და სამ. კარგად დაფიქრდი, მოაჩქარდები. რომელ გზაში? მაგ გზაში. ო, ამაში. სამი მეთქი, სამი შეოხერო, რით ვერ გაიგე? არა ბატონო, შეგეშალა. ო. ვი შეშალა? მე, ნოცრევანს? ქალაქი სიამაყეს, მე. აჰა, დარწმუნდი. აი, ვაი, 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 ვაი. ვაი, ვაი, ვაი. აბოიგეგელი, აბოიგეგელი, ვა, აბოიგეგელი. თოლი უნდა, თოლი ამ საქმეს ისე არაფერი არ გამოვა. თოლი თუ გაქვს? სალამის მეტი რა მაქვს? შეკრეტი და დადი გასაკურე. ვაი, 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 ვაი. აბეტრისტო, აბეტრისტო. ვაი. ტრაგინდა. რა უნდა მინდა? ტრაგინდა მეთქი წუთკო. ბატონო არ მიჯერებ, ბატონო არ მიჯერებ. ვაი, ამეთვისო დაუჯერე, ამეთვისო გემუდარები, ამეთვისო დაუჯერე, ამეთვისო სოლი მიეცი, ვაი, ვაი, ვაი. სოლი მიეცი, ამეთვისო მიეცი, ამეთვისო გემუდარები თუ გიყვარხენი თავი, ვაი, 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 მეცეთი, ო, ვაი. ახსოვს 15 მაისი იყო ჩემ დაბადების დღეა და 15 მაისს შედგა სამხატრო საბჭო. მაშინ ასე იყო, სინჯებს იღებდნენ რამდენიმე კაცს სინჯი, გადაღებები 1 2 3. ლონდრეში გადაღებული 1 40 კაცი. და მე რე სამხატრო საბჭო უყურებდა და ნუ რა თქმა უნდა პირველი ხმა რეჟისორს, ოპერატორს, ავტორს ეკუთვნის და მე რე სამხატრო საბჭოს წევრები რა სიტყვია და 15 მაისს შეიკრიბნე. მე ვიცოდი რომ ფილმში ვიქნებოდი, მაგრამ რომელ როლზე ვიქნებოდი, ეგ არ ვიცოდი. გამოვიდნენ და მომელოცეს ლონდრეზე და გამტკიცეს. მაგრამ მანდ მოხდა ერთი საოცარი ამბავი. ჩვენ პირველი გადაღებები რო დავიწყეთ,
ჯართან ერთად ვიღებდი. ეს სანამ გაიქცევა და გაიხდის ტანზე. ჯართან ერთად ვიღებდი და მეტეხის ეს იგუეთთან მაშინ ახლა ახალი ხიდია ეს დასავლეთისკენ რომ მივდივართ. იყო ძველი ხიდი. და ეს ახალი ხიდი გაკეთდა ახლა და ამ ძველ ხიდზე უნდა გაევლო ჯარს, იქ ქონდა გადაღება. და იყო პერიოდი რომ სანამ დააყენებენ კინო კამერა აპარატს და სინათლეები არ, მაშინ დღეც საჭირო იყო განათებები, ისეთი მგრძნობელობის ფირები ქონდათ ხოლმე და ჩამოვიდა ფარაჯანოვი მელევასთან, თამაზ მელევასთან. მეგობრობდნენ ეგენი მოსკოვიდან და საერთოდ ის აუცარი კაცი იყო და და ატყდა ერთი ამბავი, სერგო ჩამოვიდა ფარაჯანოვი რა ასე და თამაზ მელევან გამომიგზანა კაცი და ამ ჯარის ბიჭებთან ერთად ჩრდილში ვიჯექით სულა და გამომიგზანა კაცი რა არადგეს მანდედან არ გამოვიდეს. გივიო მითხრეს რომ ეს ფარაჯანოვი ეჩამოსულიო და აინტერესებს ლონდრე რომელიო და თამაზი თქვა რომ არადგეს. გივიო ვიზივარ ამ ჯართან ერთად და თამაზი მითხრა რომ აი აქ არიო შენ რომელს აიყვანდიო და სულ ყველას ერთნაირი ფორმა გვაცვია და ახლებით ერთნაირად გავპარსევები ეს და აი პირველად მაშინ ჩემი პირველი შეხვედრა მერე დიდი სიყვარული და მეგობრობა მაკავშირებდა ამ დიდებულ შემოქმედთან და მოვიდა და ქვიყურებს და აი მე ამას აღვანდიო და არ დამატო ხელი. აი გაოცება საზღვარი არ ქონდა რა და ეგ არის ეს თამაშობს ლონდონს და აბა წარმატება გარანტირებული გაქვს. მანდაც ისე მოხდი, იცი, სინჯავდით მე ბევრი, მე ჯგუფში ვიყავი, მიდიოდით, მოდიოდით, ვეძახდით, მე თვითონ ვეძებდი. მინდოდოთ როზე დაწყებულიყო გადაღება და ლონდრე შემსრულებელს მე რამდენი კაც მიუყვანე, რომ აი იქნება ეს მოგეწონოთ რა. ხო და ეგ ბურთს თამაშობდით რა ასე. მიყურებს აბა ერთი ფოტო გადაუგეთ ამას. მიდი, აი ეს გადამიღეს. ალბათ სულ ყველაზე ბოლოს რა. სინჯი პირზე. უკვე ლონდრეზე. ის გაბრიელი როა იქ თავი მირია ის ერთ-ერთი. ის უნდა მეთამაშავე. იმაზე არ აქონდა არავის ეჭვიდა. იქიდან მე გადამიყვანეს დამაწინაურეს. ასეთი საჩუქარი მივიღე. ეს იყო 64 წელი. 15 მაისი. მე მაინც არ ვიყავი ისე მომზადებული. ბევრი დავკარგე სამუშაოები, რაღაცნაირად ვერ მოვაბი თავი, ბევრი მიწვევები. მქონდა უარი ვთქვი კინოში, უარი ვთქვი აქეთ სპექტაკლი მქონდა. აბა რა მექნა, აქ სპექტაკლები, ან რეპეტიციები და პრემიერა გამოსაშვები. აი ასე დავკარგე. ეს ჯენტლმენი უდაჩი არის ესეთი ფილმი. აი კალიბაბა მე უნდა მეთამაშა და მткиცებული ვიყავი და ვეღარ წავედი. ეგ რუსთავის პერიოდი იყო. ასე კომედიის ხელოვნებას გავდით და ვეღარ წავედი. ეგვე ჩვენი მოკლემეტრაჟიანი ფილმი ქვევრი ირაკლი ბრიგაძის სამი დღე მქონდა გადაღებები უკვე დაწყებული. მქონდა ქვევრში მე ვიჯექი. და აი ეს პროცესიც ქვევრის გატეხის, იმიტომ ხდებოდა რომ გოგო შეიტყუა შიგნით. შვილი იმან გადარია ის და დაამტრია ქვევრი, თორე ახლა აფრით არ გატეხავდა ხო თავის ქვევრს იქ რომ სანამ შიგნით არ აღროლდებოდა ის. კაც მე ვიყავი და მე იძულებული გავხდი სპექტაკლზე გამომიძახეს და მე ჩარლი გასვლა ქვევრზე. და უკვე ეს უფროსი იყო ასაკი და არ რომანი ამ ქალსა და კაც შორის აღარ გამოდიოდა და მე გადათამაშება მოუხდათ რომ ვითომ ქეიფიც გამიმართეთ აქ ხო და ამტრად. აი ესეთი რაღაცები ბევრი მაქვს დაკარგული. ნუ ალბათ ეგრე ხდება ყველაფერს ვერ მოასწრებ. ყოველ შემთხვევაში ის მოსწრებაც მოასწარი არა ვარ.
შეიძლება მეხლა თქვენს გარდა. მე ხალა ძილის ძროა მე თქვენი. როდის აგძინავ კაცო, ჰა? შენა მე ძილა ძახი კაცო. არა გძინავთ არა? არა კაცო. მე ეს ძილი არ არის არა? სხვა რამე, ჰა? მე ბოლოზე ღორებ როყობე გაუნგრევნიათ რა არის. ჰა? არა გძინავთ არა? არა კაცო, როდის აგძინავ კაცო. როდის აგძინავ? ამის მერე? ჰო. საათში ერთხელ. ისე უნდა იყვიროთ. კანტორაში ვიყო, კანტორაში უნდა გავიგო. სახლში ვიყო, სახლში უნდა გავიგო. ყვარელში ვიყო, ყვარელში უნდა გავიგო. იქაცა, ჰო. გასაგებად, გასაგებად, მა. ჰო, გაცო. წავიდო. არის კატეგორია მსახიობების, რომ მაინც მისი კინოა უფრო მთავარი, არის მსახიობი, რომელიც უფრო თეატრიდან უფრო პოპულარული გახდა კინოში, იმდენი არაფერი არ გაკეთებული. მე რაღაც შუალედში ვარ, იცი? იქაც, იქაც რაღაცნაირად ზომიერად დავრჩი. იქაც ამახვი ჩემი საკმარისი გაკეთებული აქეთაც კინოშიც, აქეთ თეატრშიც, ისე რომ ერთხელ მკითხეს. აიო თქვენო თეატრის და კინოს პოპულარულ მსახიობთან და რომელი გირჩევნია თეატრი თუ კინო და არც დაფიქრებული ვარ მეუთხარი ღვინო მეუთხარი შვილო მეუთხარი ესეთი შეკითხვა როგორ შეიძლება ახლა გითხრა კინო თეატრი გაბრაზდება და გითხრა თეატრი კინოში აღარ დამძახებენ თქვენ გადაღებაზე და რას მერჩი და მოკდრენ სიცილი აი ესეთ შუალედში ვიყავი მე მთელი ცხოვრება ხო იქაც ვეი ჩემი სათქმელი რა თქმა უნდა როგორც შემეძლო და ახაც ასე რომ საკმარის დოზით არის ორივე გაზარებული თეატრის და კინოს შემოქმედებაში ორივე განძან დიდი სიამოვნება აქვს მიღებული და ორივეს დიდი სიხარული მოუტანია ჩემთვის უთხარ შეგაიქალო ცოტა მაინც დაფიქრდი მოაჩქარდები ხოიცი რომ უპამ მეთქი რა ქნა შვილო ვიცი რომ ვუყვა მაგრამ შენი ყავ შენ სახეს რა დამავიწყეთ აა ესეც მე ვარ მე ვთხარ მაინც დაფიქრდი მეთქი დედიჭა გაკიო დაფიქრდები წავალ აი რუსთავადებ ხელსა და შენ არ ჩაქცხებაო მე ვთხარი უი დედიჭა შენ მიდი ხელი დაადე მე სამწყება თუ რეგ მე ვიცი მეთქი ლონდრეს რო ვიღებ 26 წელს ბიჭი ვიღავი. ხო. ის დრო ჯობდაო თუ ეს დრო? მე ვთქარი ის დრო. რატო? ახალგაზრდა ვიყავი და იმინო. მა რანა შეიძლება ახლა ჩემი ასაკის კაცმა თქვას რომ ეს დრო ჯობია 70 წელს ხდები ვიდრე 50 წელს რო ხდებოდი რა. მოგენთ ის დრო ჯობია.